გარდაცვლილი ბადრი ტაბიძის დედა პრეზიდენტის რეზიდენციასთან რჩება და მიხეილ სააკაშვილთან შეხვედრას ითხოვს. დილით დაცვის წევრებმა მას განუმარტეს, რომ შაბათი არასამუშაო დღეა და ამის გამო ქეთო გადელიას ლოდინი ორ შაბათამდე მოუწევს. გარდაცვლილის დედა ამბობს, რომ რეზიდენციასთან იმ დრომდე დარჩება, სანამ პრეზიდენტი პირადად არ მიიღებს. მე იმედით მოვდიოდი, რომ რეზიდენციამდე თუ მივაღწევდი და მანამდე თუ არ მოკვდებოდი, პრეზიდენტი მიმიღებდა. უკვე ჩვენ რომ მოვედით, გუშინ პარასკევი იყო და 12 საათი იყო და სამუშაოების საათები არ არისო და ხვალო შაბათია უმარაო, მაინც იმუშავებს, ვინმე მაინც მიგიღებსო და დღესაც შაბათი არავინ არ ჩანს. რო შევეკითხე დაცვას, მეთქვა რომ შაბათი და კვირაა და ორ შაბათამდე ვერავინ ვერ გაცემს და ორ შაბათი კი არა, ხუთი ორ შაბათი რო იყოს, მე აქედან ფეხს მომცველი არა ვარ. თუ მოადგილეს არ მინდა, მე მინდა პირდაპირ პრეზიდენტს რომ მოუყვეჩები შვილის ამბავი. გარდაცვლილის დედა თბილისში გუშინ ჩამოვიდა ქეთო გადელია ქალიშვილთან ერთად ზუგდიდიდან 6 აგვისტოს წამოვიდა. მათ მთელი გზა ფეხით გაიარეს გუშინ საღამოს ავლაბრის რეზიდენციაში, მათ განუცხადეს, რომ სამუშაო საათების დასრულების გამო ვერ მიიღებდნენ. პროტესტის ამ ფორმით ტაბიძის დედა შვილის გარდაცვალების ობიექტურ გამოძიებას ითხოვს. ბადრი ტაბიძე 29 მარტს ზუგდიდის საავადმყოფოში გარდაიცვალა. სახელმწიფო ექსპერტიზის დასკვნის მიუხედავად გარდაცვლილის დედა დარწმუნებულია, რომ მისი შვილი მოკლულია. ქეთო გადელიას თქმით, ბადრი ტაბიძის მკვლელობაში სამართალდამცავები ფიგურირებენ. 28 მაისს დაიწყე ფეხის ვა დამაბრუნავს პროკურატურამ. ქუთაისის პროკურატურამ ორი თვე მომეცითო. ორი თვე ვაცალიშვილო, არაფერი არ შედეგი. ერთი შანსი დამჩენია, რომ ჩვენ პრეზიდენტს მოუყვეჩემი ამბავი. და ნახოთ აბა პრეზიდენტი, მე იმედი მაქვს პრეზიდენტი რომ გამიხსნით ჩემი შვილს ამედაკ.